მოგესალმებით ჩემო კარგებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ოქროს ტარო ოქროს ეფექტით ასე თემაზე ახლოვდება ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაული მოდით ასე დაუსვათ შეკითხვა ტაროს თქვენი ცხოვრება თქვენ აღდგომამდე და აღდგომის შემდეგ ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ აღდგომამდე და აღდგომის შემდეგ აღდგომამდე აღდგომამდე იყო ცდუნება იყო უკმაყოფილება თქვენი პირადი საკითხებით ვიღაცა ქალბატონი გიშლიდათ ხელს აბა ნახოთ ვინ არის ეს ადამიანი ვინც აი როგორც დემონი ისე ყავთ ჩამჯდარი გულში და გონებაში მაგრამ თქვენ ოფ ამას შეხედეთ დემონს როგორ ყავხართ ჩაბღაუჭებული ნახეთ იმპერატრიცა ულამაზესი ქალბატონი შარმიანი ქალბატონი მისაღები რა თქმა უნდა ყველა მამაკაცისთვის ისეთი სასურველი ქალბატონი შესახედავად ფინანსურად ნიჭით გონებით ყველანაირად მოკლედ დემონის ხელში იმყოფებოდით ასე ვთქვათ და აბა ნახოთ რა შეიცვლება აღდგომის შემდეგ რა შეიცვლება აბა ნახოთ აღდგომის შემდეგ აი ეს დემონი რომელიც გითხარით მე შეიძლება ის იყოს ადამიანი რა თქმა უნდა ან სიტუაცია რომელშიც თქვენ იმყოფებოდით და ძალიან ვერ გზნობდით თავს კარგად ერთის მხრივ თორე მეორის მხრივ ნუ თქვენი ნების გარეშე ხომ არ შემოვიდოდა ეს დემონი თქვენ ცხოვრებაში იყო თქვენი ნება და შემოვიდა ხო ესეა ეს დემონი თქვენი ცხოვრებიდან გადის თქვენ ჩანხართ აქ როგორც აი სამყაროს საყვარელი ადამიანი რომელიც არის სამყაროდან განსაკუთრებულ დაცვაში გიშანთ დიდი წარმატება ეს უკვე აღდგომის შემდეგ აი სადღაც უახლოვეს კვირაში რაღაც აი ესე დიდი წარმატება ჩანს სხვათაშორის აქ ჩანს სამართლიანობის არგანი და აბა ვნახოთ რაღაცა დაფარულია დაფარული ინფორმაცია რა არის დაფარული აბა ვნახოთ დაფარული არის ისო ყველაფერი ცუდი რაც მომხდარა ყველაფერი გადადის წარსულში და ნახეთ თქვენი სივრცე არის გასასუფთავებელი ძალიან კარგი იქნება ლოცვები ძალიან კარგი იქნება მედიტაციური ტექნიკა თუ მიმართავთ თქვენი სივრცე უნდა გაასუფთავოთ მიზნის მიღწევა ჩანს აქ თქვენი ჩანაფიქრის ოხ რა მაგარია რვიანის კვერთხები ჩანს რაღაცა დიდი სისწრაფით მოდის თქვენგან ბედნიერება ეს ბედნიერება აი ნახეთ ამაში ხედეთ ნამხელა ბედნიერება მოდის თქვენთვის ეხლა მე უფრო დავაკონკრეტებ აღდგომამდე როგორ ხედავთ თქვენ ანუ ეხლა აწმყოში როგორ ხედავთ ეს ვიდეო აქტუალური იქნება რა თქმა უნდა მომავალ წელსაც და ყოველთვის სანამ ჩვენი არხი იქნება ნახოთ აწყოში როგორ ხედავთ თქვენ ვიღაც ქალბატონი ამოვიდა ისევ ძალიან ისეთ უარყოფითად რომელიც გიშლით ხელს თქვენ აქტივობაში გიშლით ხელს თქვენ ცხოვრებაში გიშლით თქვენ თავისუფლად რა ვიცი როგორ გითხრათ აი ისე ყოფნაში როგორც ბედნიერად როგორც ნობთ თავს ეს ქალბატონი გიშლით ხელს ნახეთ აი ამოხედით თქვენ როგორც იმპერატრიცა ეს ხართ თქვენ თქვენი აქტივობა ჩანს თქვენი კმაყოფილება ჩანს ფინანსური კმაყოფილება ამოვიდა წეღანაც ფინანსურად გიმართლებთ მაგრამ რა გითხრათ პირად ურთიერთობაში რომელიც გადადის ახლა წარსულში ეს ამას უნდა დაიმშვიდობოთ პირადი ურთიერთობა რომელიც არ არის სასურველი ეს არის ეკლიანი სიყვარული ეს არის ეკლიანი ურთიერთობა რომელსაც ბევრი აი ტკბილმწარე ურთიერთობა მე მიყვარს აი ეს გამოთქმა ტკბილმწარე ურთიერთობა სამართლიანობის არკანი ამოვიდა ისევ რაღაცა ძალიან დროულად მოხდა ეს ყველაფერი თქვენი გამოსაფხიზლებელი რომ თქვენ მიხვდეთ რაღაცას ცხოვრებაში რომ ყველაფერი ისე არ არის როგორც ჩვენ გვინდა აბა ნახოთ
კი ბატონო, თქვენ ამ პერიოდში უკვე აწმყოში ჩანხართ, უკვე გაძლიერებული და მზადხართ, რომ მიიღოთ მომავლის ბედნიერება. Და ეს ბედნიერება ძალიან ახლოს არის. თითქოს თქვენ იმსახურებთ რაღაცას. Აი აქაც ჩანს ნახეთ, ძირზე გამოჩნდა დასტის ქვეშ რვიანი კვერთხები. Უკვე ისე ხართ დაკომპლექსებული წარსულის რაღაცა მოვლენებით, რომ უარს ამბობთ თითქოს რაღაცა მომავალზე. გლიშიშით ცხარი არავის არ გაუწყვეტია ჩემო კარგო და ამიტომ თქვენს ნუიწყვეთ უარს თქვენს მომავალზე. Ეს ბედნიერი მომავალზე. Აბა ვნახოთ თქვენი ბედნიერი მომავალი, რომელიც აღდგომის შემდეგ იქნება. გაჩვენოთ. Აი ნახეთ, რამხელა ბედნიერება მოდის თქვენთვის. Მოიჩქარის, კი არ მოდის, მოიჩქარის. Და ვნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს ამ ბედნიერებაში. Დაოჯახება. Დაოჯახება ჩანს, საკურთხეველი ჩანს. Კი ბატონო. Ნახეთ. Დაოჯახების კარტი ამოვიდა. Ai. Didi bednireba modis tkventvis. Ai aseti informatsia movida, nu ragatsa es video zalyan aseti mokle gamovida, imtoro zalyan male gamoikvet, aitsit, ai es ragatsa kargi. Kargi movlenebi, zalyan male gamoikveta, ai es. Tkveni momavali, bednieri momavali. Minda gisulot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, მრავალ აღდგომას დაესწარით. Და თქვენ ცხოვრებაშიც დამდგარი იყოს ბედნიერების, აი აღდგომა რო იტყვიან, ასე ვთქვათ, ბედნიერად იგრძნოთ თავი. Იმიტომ რომ რაღაცა დროულად ხდება თქვენ ცხოვრებაში. Თითქოს რაღაც სამყაროდან ბონუსების სახით მოდის საჩუქარი, რასაც თქვენ იმსახურებთ ამ წარსულის ფონზე, რას თქვენ გაგივლიათ. Ასე რომ ბედნიერებას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Mă mulțumesc pentru